ორმაგად სიმბოლურია, რომ სწორედ აქ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ეწყობა წარდგენა ამ ჩვენი სამჯისა, რომელიც პირველად ითარგმნა ინგლისურად გარითმულად. ეს არის პირველი გარითმული თარგმანი. და ჩვენ გვაქვს მანამდე 4 თარგმანი გვაქვს. ალბათ ვენერაულშაძის, რომელიც არის თეთრი ლექსით ნათარგმნი, სტივენსონის, კეთილივიანის და მარჯორი ვორდროპის. და აი მივიღეთ ის, რასაც ვესწრაფოდით, რაც უფრო მეტი თარგმანია, მოგეხსენებათ ენას ასწრაფებს, კულტურას ამდიდრებს. ზედმეტი ამას ლაპარაკი, რაშევ მით უფრო მაშინ რას ნიშნავს შენთვის ვეფხისტყაოსანი. ძალიან გულწრფელი მინდა ვიყო. მე ვიცი ჩემი სტუდენტების განწყობა და ახლა რასაც ვიტყვი, შოკის მომგვრელი არ იქნება. დიახ, ვეფხისტყაოსანი არის ჩვენი საუნჯი, მაგრამ ის იმდენად გააწეგლეს, იმდენად აქციის შორეულად და გაუცხოებულად ქართველთათვის, რომ ქართველმა იფიქრა ასე. თუ ეს ძეგლია, თუ ეს ყოველდღიური შესწავლილია, მაშინ ძეგლის შესწავლა სხვაგვარად შეფასება აღარ სჭირდება. არც სხვაგვარად თარგმანი იქნებოდა საჭირო. მე კარგად მახსოვს, როდესაც ჩვენი მეგობარი ერთ-ერთ ყველაზე widely published როგორ არის, კარგად რომ იბეჭდება ამერიკაში და გამორჩეული პოეტია და დრამატურგია და მთარგმნელია. ხა როგორი მთარგმნელი დაახლოებით რენომე რომ დაინახოთ მისი, მაგალითად ის არის ანა ახმატოვას მთარგმნელი ინგლისურ ერთ-ერთი რასაკვირველია, მაგრამ ერთადერთი როგორც მე მახსოვს სეიფერტისა, რომელმაც ნობელი მიიღო და ნობელის კომიტეტმა სწორედ ლინის თარგმანით იხელწვანება, რომ გაეგო როგორ წერს ჩეხი პოეტი. ლინის ნაცნობობა საქართველოსთან დაიწყო ასე. იმ ხანად მე გამოვეცი წიგნი იოსიფ ბროდსკი მშვენიერი ეპოქის დასასრული. ეს გახლდათ პირველი, ასე ვთქვათ, სრული კრებული, რაც შეიძლება ბროდსკის გაგაკეთებინა და რასაკვირველია, ყველა მთარგმნელს აქვს ასეთი განცდა ხოლმე, რომ აი ეს არის შენი მთავარი საქმე. რაღაც პერიოდი გრძელდება ასეთი განცდა, აი შენი მთავარი საქმე ეს არის და ამიტომ მე ყოველთვის ვიკვლევდი, ხომ არ არის ინტერნეტში რაიმე ახალი, ვინმე ხო არაფერს ამბობს ბროდსკიზე და უცბად წავაწყდი აი ასეთ ესეის, რომელსაც ერქვა Joseph Brodsky was Joseph Brodsky. ლინკოფენ. წავიდეთ ეს ძალიან საინტერესო შტაბეჭდილი რემინისცენცია ადამიანისა, ვინც მუშაობდა მიჩიგანის უნივერსიტეტში პროფესორ ბროდსკის ასისტენტად. მაშინ ახალგაზრდა, ახლაც ახალგაზრდა, მაგრამ მაშინ მითქო ლინკოფენი. და ამას აღწერდა ისეთი ემოციით, როგორ ეშინოდა ბროდსკისა, რომელიც კითხულობდა ლინ, უამბეთ რამე ამ უმეცარ ამერიკელებს, თქვათ, დიდი ირლანდიელი პოეტის იეიცის შესახებ. და ლინი იწყებდა მოკოლას და თვითონაც ეშინოდა, რა ვიცი, მოვახერხე იმდენის თმას, რამდენიც მას უნდა. ანისი კითხავდა, ვინ იცის მაგალითად, რომ ვინ არის რობერტ ფროსტი. ამერიკელი სტუდენტები ხანდახან ერთმანეთს გადაულაპარაკებდნენ, იციან თუ არა კარგად არ იციან, ის ბრაზობდა ამაზე და ლინი იძულებული ყველაფერი ეს თვითონ ეამბნა, მაგრამ გავიმეორებ, შიში არ სტოვებდა, რომ დააკმაყოფილებდა თუ არა ინტელექტუალურ სიმსუნაგეს, თქვათ ასე, დიდი ნობელიანტი პოეტის. მე ჩვენ დაველაპარაკეთ ერთმანეთს, ვაშა ინტერნეტს და ვთქვარი რომ მე ვარ ილიას უნივერსიტეტის პროფესორი და მან კითხა ვინ არის ილია. მე დავიწყე რომ მცირე ცნობა მივაწოდე ვინც არის ილია ჩვენთვის. მან პოეტიც იყო, გასაკვირველი პოეტიც იყო და მე იმ წუთში მე ვარ რაც მახსოვდა ილიას ლექსთაგან და ჩავთვალე რომ არ გავსარჯული ყავი როგორც მთარგმნელი ინგლისურად, ამიტომ პატარა ლექსები ავირჩი, ეს რომ გაზაფხული, ელეგია და რაღაცა კიდე არა მას, მე მგონი ხმაგულისა. და გავგზავნე ეს წყარები.
ზუსტად მეორე დღეს ან შესაძლოა მესამე დღეს მე მომივიდა შესანიშნავად გარიგთმული ყველაფერი ის, რაც მე მიწერე. ოღონდ ვერასოდეს ვერ გაიგო ლინმა და ვერც ახლა ვერ გაიგებს, ალბათ რატო იყო ვაზი ობოლი. გახსოვთ იქ არის. იქ არის რომ მეტის ხენი ხო ბაღში ვაზი ობოლი, მეტის ხენი თატიკი სუბეკითხებოდა რატომ უნდა თარგმნო ობოლი რატომ შეხოთის. ნუ მოჭოდი ხდებოდა თვარო ეთყობა ის ობლა გამოვიდა იქ სხვა რაღაცა ხეები ხომ. ასე შემდეგ ასე. მე უერთმანეთს აღარ შეგვეძლო. და წერდით ერთმანეთსთან. მე ვკითხე ხო არ უნდა რომ საქართველოს ჩამოს ბუნებრივი რას ეკითხებიან ამ დროს ადამიანს რომელიც უკვე ასე ვთქვათ გიყვარს შორიდან. მან მითხრა რომ რასაკვირველია ჩამოვალ. ნუ რასაკვირველია პასუხი იყო შოკის მომგვრელი, იმიტომ რომ ის ჩამოდიოდა არა 3 თვით, ან 1 კვირით, ან 3 თვით. და ჩვენ ბედნიერი ვარ რომ იმ დროინდელმა რექტორმა და უფრო მეტად ჩემი ინსტიტუტის დირექტორმა პროფესორ პირველად არ მითხრა რომ შენ ხო მაინც ადამიანი ნორმალური თუ ხარ და მიმიხდა როგორ უყვარს პოეტს პოეტი ამ თარგმანს თარგმანი ხო და მე თუ რო ისეთი როგორც ინია და რამდენი შემეძლო მე გამეგო და მესწავლა მისგან ან უბრალოდ მის მასთან ურთიერთობის და დავგეგმეთ ეს და ბელა მითხრა რომ ლინმა იმუშაოს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორად ამ საკითხის განმავლობაში და ასწავლოს მხატვრული თარგმანი. აბედნიერება ხო? ჩვენ დროს ასეთი რამე არ ხდებოდა რომ აი native American ჩამოდის და აქ შეხვდა ახლა არის აქ ჩემ დიდი მეგობარი ჩვენ უნივერსიტეტის პროფესორი ხალხური ლალი ჯოხაძე და მე ლალი და ლინი დამეგობრდნენ და ახლა მათ შორის არის ეს საოცარი მეგობრობა. დიახ. და მაშინვე განვიზრახეთ რახან ლინ და მე ხამე ეს როგორ ვთქვა ეს პოეტი თუ ჭოტები თუ რაღაცები ვართ გადავწყვიტეთ რომ ღამითაც ვეურთიერთა და გადავწყვიტეთ ვეთარგმნა ლინის საყოფნით მესაგებო და ვეთარგმნა ქართული კლასიკური პოეზიის ნიმუშები. დამეწყო რუსთველით. დავიწყეთ ეს წყაროც ვაკეთებდი ღამე უგზავნით და დილით მომდიოდა უკვე ან ხვდებოდა და მეუბნებოდა ქართულად მითხარი ეს როგორ არის. აბა და ყველაზე რთული იყო მე მგონი გალაქტიონი ხო მაინც. უჯაცხელი. No, I think actually it was probably Mr. Belly. შეიძლება რუსთაველი იყოს ყველაზე რთული, მაგრამ მე მახსოვს ასეთი რამ. ძალიან თქო მითხარი როგორ იტყვით ქართველები, აი ამ როგორ წაიკითხავდით ლურჯაცხელებს. მე ვკითხულობდი როგორც ნის ნამქერი ჩემამზით ნაფერიელები და ნაპირი სამუდამო ხარეში არ ჩანდა შენაპირი ვერ ნახე ვერაფერი სხვა და ლინი ხვდებოდა. როგორ უნდა ეთარგმნო, მაგრამ თან მეუბნებოდა რომ ეს არის შეუძლებელი. ამდენი რითმა ერთად. თვითონ ხვდებით ხო რასთან ჰქონდა საქმე. რუსთაველით ხო ჩვენ მოვედით გალაქტიონამდე და ამ წიგნს რომელიც პროფესორ ილიას დახმარებით გამოსცა ინდიანის უნივერსიტეტმა დაერქვა Georgian poetry რუსთაველი თუ გალაქტიონი. რუსთაველი და გალაქტიონი. და ეს გამოვიდა 2013 წელს. და ასე ვთქვათ გახდა საკუთრება მთავარი საუნივერსიტეტო სივრცისა რაც ასე გვინდა ჩვენ ქართველებს რომ ვინმე გაიგოს როგორ პოეზია გვაქვს. საინტერესო იყო მაგალითად როგორ თარგმნა როდესაც უგზავნიდი გრიგოლ ორბელიანს და მინდოდა რომ ეთარგმნა გინდმეძინოს რომელიც გონია რომ გრიგოლ ორბელიანის მაპატიოს მისმა სულმა ყველაზე კარგი ის. ამიტომ მე გავუგზავნე სწორედ ეს მუხამბაზი და მივაყოლე დუდუკების ჩანაწერიც. რომ მე გებერძნო რაღაც კიდევ როცა ამას თარგმნიდა და მან ეს მოახერხა. ეხლა მინდა რომ ეს რაღაცნაირად თუ მოახერხე თუ მივაგებინე, კი მივაგებინე. ქართულად ყველას გახსოვთ ხო? გინდმეძინოს მაინც სულში მიზიხარ თვალთავახელზე წამწამზე მიზიხარ 10 გზა მაქვს 10-ვე შენკენ მოდის
ფიქრები მაქვს წინ შემისახების მინდა რამს თქვა შენი სახელი მიდის ჩემ გულში რა ამბებია რა მოდის ერთხელ მაინც კითხე ადრე რა თახარდეს ვარ When I'm asleep you sit within my soul so bright and when I wake then on my lashes will light I have 10 ways to go and all can lead to you I've my thoughts but know only your face is true I can only say your name again not one thing new with what has happened in my heart what can I do please ask me just this once what troubles you tonight I asked თარგმანი დააგეთა რა შეიძლება რუსთველს შეიძლება ითქვას რომ ის დაავადდა რუსთველით მან გადაწყვიტა რომ ეს არ არის ისეთი რთული პოემა როგორც მე ვუყვებოდი და მითხრა მთავარი აქ ეს არ არის მთავარი არის music მითხრა სიყვარული და იმდენად იყო შეყრობილი აი ამ იდეით რომ ერთხელ ეთარგმნა ვეფხისტყაოსანის ლიანად რომ მას შეეძლო მაგალითად მე მეორე სამსახურიც ჰქონდა და მუშაობდი რაღაცას უცბად შემოიჭრებოდა და მეტყოდა წამოყევ რაღაც უნდა გაჩვენო წამოყევ იძულებული ვარ წავყო და ჩამოყვანდა მიწისქვეშა დასასრულში სადაც ახლა არის თამარის ფრესკა და თამარი უსხავე და იწყებოდა ესე ძალიან დიდ ხანს ასე მე ლინმა თარგმნა ჩვენი მეგობრის და ის იყო ინიციატორი სწორედ რომ ვეპო ადამიანი ვინც დააფინანსებდა გამოცემას ვეფხისტყაოსნის ჯერ თარგმნას და მე გამოცემას და ესა დათო ბარბაქაძე წერალი თარგმნილი პოეტი რომელმაც იპოვა უბრალოდ ჩვენ დიდი ხნის მეგობრები ვართ და ნატოაფაზში რომელიც იზით ჯერ კიდევ სტუდენტობის დროიდან მგონია მაგრამ აი სწორედ ნატო დააინტერესა რომ ის დაინტერესებული იყო ამ საქმის გახლავთ რომ როგორც ჩანს არ იკარგება ჩვენი წინაპრები უჩვენოდაც მუშაობენ ჩვენთვის მუშაობენ სულიერ მუშაობა არ უნდა ამ შემთხვევაში ნატოს წინაპარი გახლავთ ილია ახაზიშვილი ვინც ილია ჭავჭავაძესთან ერთად ეწეოდა იმ ჭაპანს რომ ქართველებს ქართველობა არ დავიწყნოდათ დავიწყებოდათ იმპერიის ტყვეობაში და შეიძლება ნატოზე ამანაც იმოქმედა არ ვიცი ყოველ შემთხვევაში ეს ასე ვხედავ მე რასაკვირველია როდესაც გაგვახსენდა რომ როდესაც გადაწყდა რომ რუსული მთლიანად უნდა ითარგმნოს გვჭირდებოდა ადამიანი ვისაც ამერიკულ აკადემიურ წრეებში იცნობენ და ვინც იცის ვეფხისტყაოსანი ვინც იცის ქართული ბატონი ოლივერ რაისნერის აქ მივესალმები მას შორიდან ოლივერმა კარგად იცის ქართული მაგრამ არ არის ამერიკელი ამიტომ მეძებდი ასეთ ადამიანს და ბევრი ძებნაც მართალი გითხრათ არ დამჭირვებია იმიტომ რომ უსაყვარლესი ჩემი დიდი მეგობარი და კოლეგა და ოჯახის წევრი ქალბატონ დოდუნა გიზილია არსებობს ამ ქვეყანაზე და მე დავაკავშირდი ლინი და დოდუნა ერთმანეთს ну აქ იყო ესე იგი საოცარი დუელი ინტერნეტით იმიტომ რომ დოდუნა ეუბნებოდა რომ ძალიან ხოთ ის მეტაფორა გააკეთეთ ისე როგორც რუსთელს წერენ ლინი ეუბნებოდა ეს არ გამოდის ფაქტობრივად შეუძლებელია მაგალითად მე და ვინც ჰქონდა ესეთი კამათი რომ ლინი მეუბნება king თამარ არის წარმოუდგენელი თამარს ვაქებდეთ მეფეს ახო წარმოუდგენელია ინგლისელი კითხველისათვის რომ მეფე თან ხალია თამარი ასეთი და მას შეიძლება მე დავტოვეთ რომ მაინც king თამარ აღარ ხალხსიზურე ყოველ შემთხვევაში ესენი ძალიან კარგად მახსოვს დოდუნამ დაწერა წინა სიტყვაობა ამ ჯორჯიან პოეტრისთვის გააკეთა წყარები ვეფხისტყაოსანის 11 სტროფის მე გავაკეთე და დანარჩენი მე მგონი ყველაფერი დოდუნამ გააკეთა და რაბედნიერება რომ ჩვენ ირგვლივ არიან ადამიანები რომელთაც ისე ენდობი რომ
შეიძლება ჯიბეებში ხელები ჩაიწყო და სტენოსტენი დიარო, ერთხელ რო ენდობი. ამის მერე ასეთი არის მაგალითად პროფესორ ლევან გიგინეიშვილი, რომელმაც დაწერა შემდეგ ბოლო სიტყვაობა. ენდობი ახლა ამ შემთხვევაში მე პიროვნულ ურთიერთობებზე არ ვლაპარაკობ. ენდობი მის ერუდიციასთან თუ გინდა გემოვნებასაც. ეხლა ალბათ ორი სიტყვა სიტყვია ჩვენი მეგობრები, მაგრამ ახლა მივიდეთ დაინახოთ როგორი პოეტია ლინი თვითონ. ხო, ჩვენ თარგმნით ესეც დათო ბარბაკაცის დამსახურება, ლინი როდესაც მეორე დაპირებდა და ჩამოსვას ჩვენ დავახმებთ მისი კრები. ქართულად. მე ვთარგმნ. ეხლა წაგიხავთ ერთი ლექსი, ამ ლექსია თებერვალი. თოვლის ბაბუა დამდნარა, ვება ხელთათმანად, განქრალა ის, რაც მეგონა იარსებებდა მარად, ისევ გიყვარ ვარ მითხარი, გეოცნებება კვლავაც, რომ თოთოლი და შიშვლები ვნებისას თქლებდეთ ვალას, ან იქნებ გეში დაკარგე გრძნობის, შლეგის და ლაღის, იქნებ ჭრიალით იღები, როგორც ჭიშკარი ბაღის, მე შემიძლია სიცოცხლის ისევ შეგასხა ხვტები, როცა შემთხვევით გეხები, როცა შემთხვევით ხვდები, ძაგს სიცივე და უარი, წამს გახელება სრული, ახალი რეპერტუარი, თუ სავსე მაქვს სული, სულს ისევ დავთვრე ჩემი თვით, სულს მაგ მკლავებზე წოლა. მე თითქმის 5 წლისა ვარ, ახლა შემირთავ ცოლი. აი ესე თავდება და ჩემი აზრით მამუკატოლიძე ჩვენი კოლეგა მეგობარი ფილოსოფოსი. დავიწყოთ ლინით, ხო? მე ვთხოვ ქალბატონ ყოფილს თქვას ის ყველაზე თოთო გაურანდავი შტაბისტრიებები თუ რა უთხრა რუსთველმა ასეთი რომლისთვისაც მან ვეღარ გაწლო. ეს დაუმატებ, რაც დათო ბარბაკაძემ თქვა, რაღაცა მომწონს ეს. გარდა იმისა, რომ ის ნიჭიერია, ის არის ძალიან გონიერი ადამიანიცო. რატომ მეთქი ვეუბნები? იმიტომ რომ ზუსტად მიხვდა რით და როგორ შევიდოდა საქართველოს ისტორიაში. ის მართლაც ასე. ის შევიდა საქართველოს ისტორიაში როგორც ვეფხისტყაოსანის კარგი. So if I understand the question, it's what first drew me to Rustica. So I remember when you first said that we would begin our book with the 12th century monk. I was not very happy at this prospect. I was sure that a 12th century monk would be very boring. And then you began reading it, and the first thing I heard was the sound. It's very hard for me because I'm hearing the Georgian. Are they hearing Georgian too? You should take it out. Take it out. So you will translate, right? Okay. So the first thing that struck me was the music. It's beautiful. I heard the waves of sound, and of course the rhymes at the end, and the caesura, the pause going back and forth. It was incredible to me. And then as we began to piece together word for word the meaning, especially for me the prologue was the last thing that I really warmed to. Okay, so I'll just go on. Please, if you don't understand something, please raise your hand and I'll repeat, or we'll do something else. So the prologue for me, was the last thing that I came to like. What I really started was on chapter 1, and there was this incredible story. For me, the surprising thing was that this night, I'm raised on King Arthur and his knights, and I can tell you that they never cried. So for me, a knight who cried was an amazing thing. And then, you know, the story is so surprising. He gives his kingdom to a daughter, but the daughter is like Cordelia in King Lear. This is the right person to be giving his kingdom to. So it's right away, here's an old king who's giving away his kingdom, and then the daughter, he tells the daughter to give away everything. So to my surprise, she does. She gives away everything she just got,
And but it's not a tragedy, it's a wonderful thing, and then the king looks sad, and so I thought, okay, he's sad because he gave away his kingdom. No, he's sad because he doesn't have anybody to equal him in hunting. And it kept going on where I kept being surprised, and so when I translated this, it took me over 2.5 years, and I would only translate the chapter that I was working on. I never let myself get ahead, because then at the end of the chapter I was always pushed to find out what would be the next thing. So for me there was the music, then the story, and the incredible the contemporary feeling that here are two strong women. I was very surprised to find in this ancient epic these two very, very strong women. And then strong to the point of being a little violent, a little over the top, we would say. So that was the second thing. And the third thing was that in the middle of the story, suddenly you have these aphorisms, these proverbs. So the poet will stop in the middle of this wonderful drama of what's happening and say a proverb like the lion's whelps are equal whether they're male or female. And it was amazing to me. And the donor was so wonderful in talking to me at the very beginning about shayari, about high shayari and low shayari and what it consisted of. And I did a lot of reading about that. And it seemed to me that the previous translations were rather flat-footed. I didn't feel in them the magic and the poetry of Rustaveli. And then for me also sometimes later on our research showed that there were some parts that seemed very inaccurate. So that was what drew me first to Rustaveli. მე იმედი მაქვს რომ გაიგეთ ყველამ რაც ქალბატონმა ყოფილმა და ასეთი რამ არავის უთქვამს მან პირველად შეადარა თინათინი კორდილიას შექსპირის ცნობილი ტრაგედიიდან და მე მგონი ასეთ შედარება ჯერ არ წამიკითხავს ყოველ შემთხვევაში არსად ეს ძალიან საინტერესო ამბავია შეიძლება ამის კვლევაც და ხალხთან ყოფილთან შემდგომ ამის გარკვევა და უფრო ღრმად ამის გაგება. ახლა მე ვთხოვ ხალხთან დოდონას ორი სიტყვა გითხრას. ხალხთან ნადემა პირველად, მაგრამ ხალხთან ნატოს იდეა იყო ყველაფერი ამის გაკეთება და მე ბოლოში. კეთილი, ნატო ალხაზიშვილი, გამომცემელი და ასე ვთქვათ სპონსორი ამ გამოცემის. ну, მე პრინციპში არა პროფესიონალი გამომცემელი. ის პროფესიონალი ლინგვისტია, ინგლისური. ხო, ინგლისური, ხო, ну, ისე მოხდა, მოკლედ ეს არის ესეთი ისტორია თავისთავად საინტერესო, როგორ მოხდა ეს ყველაფერი. იმიტომ რომ მე რასაკურველია ვიცოდი ამ პროლოგის შესახებ და ლინის შესახებაც, იმიტომ რომ მე თავის დროზე გავაკეთე თარგმანები და ბარბაკაძის და მე ლინთან ერთად გამოვეცით ეს თარგმანები, ლინმა გააკეთა მათი რედაქტირება, კიდე რამდენიმე წყარები გავაკეთეთ და წიგნი გამოვიდა, მშვენიერი ლამაზი კარგი თარგმანი. ხო და მოკლედ დათომ რომ გამომიგზავნა ეს პროლოგი და რომ დავხედე ამ პროლოგს, მე მივხვდი რომ საქმე გვაქვს ესეთი უნიკალურ მოვლენასთან ფაქტიურად, იმიტომ რომ ჯერ ლინის ოსტატობის თავობაზე ისედაც ვიცოდი, მაგრამ ეს პროლოგი რომ დავინახე, ну აი მახსოვს რომ ანგლისში ვიყავი, ვისვენებდი და აი ოქრომა დამასხა. პირდაპირ მუშაობენ, იმიტომ რომ აი რაღაცა ძალიან ესეთი ну საოცარ რაღაცა იყო, ეგეთი რაღაცა, ну მე არ მინახა. ხო ეს შაირში დათარგმნი და მშვენივრად დათარგმნა პირველი ასე და დავინახე. და მე ნუ დათომ მითხრა რომ ასეთი ამბავია რომ აი აქვს ძალიან დიდი სურვილი რომ ეს ბოლომდე თარგმნოს, მაგრამ მაინც ამას სჭირდება რაღაცა დაფინანსება, რაღაცა გამოცემა და იმის გამო რომ მე რაღაცები პერიოდულად რაღაცას ვაფინანსებდი ხოლმე წიგნების გამოცემას. იმიტომ რომ არ უნდა იყოს რაღაც სირთულე უნდა იყოს რაღაც გამოცემა და ნუ რა შეიძლება ეს იყოს და დათოს უთხარი და მე ლიდაგიასაც რომ მოდი გავაკეთოთ. რომ ნუ გავაკეთოთ ეს ამბავი, აუცილებლად გადაკეთებელია და გავაკეთოთ. და აი ესე დავიწყეთ მოკლედ.
დაგვხდა თამბტოინდოდან წყარების გაკეთებას რაც ძალიან გამიხარდა ყველას და ბევრი ხანი მოკლედ სიტყვის 2 წელი ჩემი როლი იყო ასე ვთქვათ იმეილებში და ქალბატონებს შორის წყარების და ძალიან ისეთი კარგი როლი იყო ესეთი პასიური შეჯერი მედიატორის კი და მე უკვე როდესაც დასრულდა მე მინდა აღნიშნო განსაკუთრებულად ბატონო დარნახაძე რომელსაც მე ვაჩვენე პირველი დასრულებული ვერსია ასე ვთქვათ ხო და რომელმაც გამიკეთა 27 გვერდი შენიშვნები ესე 100-ზე მეტი შენიშვნა იყო ესეთი ნაირ ზოგი სიტყვის მნიშვნელობას ეხებოდა ზოგი რაღაცა ფილოსოფიური მნიშვნელობას საინტერესოა რომ ნოდარია ახლა დაკავებული იყო ამ საქმით მას უკვე გამოცემული ჰქონდა სასკოლო გამოცემა სადაც ბევრიდან განმარტებული იყო მაგრამ ნოდარია თვითონ ინგლისურის კარგი მცოდნეც ამდენად მას შეეძლო დაენახა კი რასაკვირველი და აი ძალიან დაგვეხმარა მე მგონი ამ იმაში რომ ეს რაღაცა სიზუსტე მე მგონი უფრო შესძინა ამ თარგმანს და მე უკვე ასე აი ბატონ ლევანს რომელიც აქ გვესწრება რომ თხოვეთ ბოლო სიტყვის დაწერა ლევანმა გადახედა და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არა 27 გვერდი კიდე გაიმართა მაგრამ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი შენიშვნა მოგვცა რომელიც ასევე შევიტანეთ და ძალიან მადლობელი ვარ მე და შვენიერი ბოლო სიტყვა დაწერა ძალიან ისეთი უწაიკითხავთ ალბათ ყველანი და ნახავთ ძალიან ყოვლის მომცველი და ძალიან კარგი არც ზედმეტად აკადემიური და არც ზედმეტად მოკლედ აი როგორი საჭირო იყო ზუსტად დაფიქრება და კიდევ მე მინდა აღნიშნო 2 ადამიანი რომელმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს ნაირ დიზაინერები მაია სუმბაძე რომელმაც გააკეთა და ნინო პალავარდიშვილი რომელმაც გააკეთა თვითონ შიდა დიზაინი ნუ მიხალი ზიჩიც უნდა აღნიშნო რასაკვირველია რომ მის ილუსტრაციებიც გამოვიყენეთ და ხელნაწერთა ინსტიტუტმა მოგვცა ამის კვლევა ნუ მე მგონი სულ ეს არის ახლა ნუ მე რამდენი კორექტურა ვაკეთე ამას აღარ ვიტყვი რა ძალიან ბევრი კორექტურა ესე იგი ასევე გავაკეთე სხვადასხვა დონეზე და ძალიან დიდი სიამოვნება მომარიჭა ამ ყველაფერს უნდა ითქვას ახლა კითხულობთ ქალბატონ დოდონას რაღა იმას მან არჩია რომ ესე ვთქვათ ამ გმირთაგან ბოლოს წარმოვიდგა სიტყვა მე დღემდე განსაკუთრებული ვარ რომ დავნახდი ამ საქმეზე და ყოველდღე ჩემ თავს ვეკითხები როგორ გავედე ეს როგორ აიღე შენს თავზე რომ გავეკეთებინა ასეთი ორი ფაქტორი იყო ჩემთვის დამარწმუნებელი ასე ვთქვათ ორმა ფაქტორმა მივიძგა რომ უნდა ავიღო ეს ჩემს თავზე ეს იყო გია და თვითონ ქალბატონი კოფინი ან ჩემი მეგობარი ლინაიდან გიამ გამაცნო ლინი როგორც შესანიშნავი პოეტი თავისთავად და შემდეგ მქონდა შესაძლებლობა წამეკითხა მისი თარგმანები და ვიგრძელი რომ მართლაც ამ ქალბატონს შეუძლია აიღოს თავის თავზე ასეთი მონუმენტალური შრომა. მაგრამ მაინც პირველად როდესაც შემოთავაზა ქალბატონმა ნატომ და თხოვა ქალბატონმა ლინმა ნემუშავა ამაზე და გამეკეთებინა წყარები ძალიან დიდხანს ვფიქრობდი აი ქალბატონი ნატო ალბათ გამეთანხმდა რომ არა შემიძლია ეს ძალიან ძნელია მოკლედ როგორც იქნა დავთანხმდი და ამ თითქმის 3 წლის ამაზე მუშაობის დროს განმაცვიფრა ლინის პროფესიულობა. შეიძლება ვთქვა რომ ყოველი სტროფი ალბათ 5-ჯერ 6-ჯერ მაქვს დაკითხული, გასწორებული, დაბრუნებული და სულ გულისკენ გავეთ ვუგზავნები ხოლმე უკან მის მიერ გამოგზავნილ თარგმანს ვაი თუ მითხრას დამანებდა თავი მე გავაკეთე როგორც არის ამაზე შეცვლა უკვე არ შემიძლია მაგრამ ყოველთვის ყოველგვარი ყურმების გარეშე
კარგი, მე ამას გავაკეთებ და იყო ისეთი მომენტებიც, როდესაც ვფიქრობდი, რომ მე ამას ვერ გავახცენებ, უნდა დაუკავშირდე ქალბატონ ნანოს და უთხრა მე ამას გაგრძელება არ შემიძლია, ძალიან მთხოვთ კონტაქტს ვინმე. მაგრამ აი იმის ასეთმა პროფესიულობამ, ასეთმა მზადყოფნამ გადააკეთოს ერთხელ, მეორეჯერ, მესამეჯერ, მეოთხეჯერ, ისე განმოცვიფრა, რომ ვიფიქრე, რომ არა, მე ასეთი ღალატი არ შემიძლია, უნდა ბოლომდე მივხვე ამ საქმეს. შემდეგ, როდესაც უკვე ყველაფერი დავამთავრებ, უცბად ქალბატონი ნანო გვეუბნება და სხვათა შორის ესეც არის ერთ-ერთი უნიკალური მხარე ამ თარგმანისა. ისეთ რა, უნდა გადავთარგმნოთ ის თავებიც, რომელიც გამოტოვებულია, არ არის შეტანილი 1966 წლის გამოცემაში, რომელიც ასე ვთქვათ, აკადემიამ დაამტკიცა, როგორც ასე ვთქვათ, სტანდარტული ვეფხისტყაოსანი. და გულის კანკალით უთხარი ლის, რომ ეცი აი კიდევ ორი თავი და დაახლოებით 30-ზე მეტი სხვადასხვა სტროფი უნდა გადავთარგმნოთ სხვადასხვა ადგილას. ისიც ვაჟკაცურად დათანხმდა და ძალიან კარგად მახსოვს რა მომწერა. We are professionals, aren't we? We will persevere. აი ეს მახსოვს და მინდოდა მეთქვა მე არაფერი პროფესიონალი არ ვარ ამ საკითხში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ესეც გავაკეთეთ, ეს ორი თავი. არც ერთ ვეფხისტყაოსანში, რომელიც აქამდე არის გადათარგმნილი, ეს გამოტოვებული სტროფები და თავები არ არის. შემდეგ, როდესაც ყველაფერი იყო დამთავრებული, დაიწყო ლაბორატორია იმაზე, ვინ გაუკეთებს წინა სიტყვაობას, ან ბოლო სიტყვაობას. ქალბატონმა ნატომ შემომთავაზა 1-2 მე დიდი ბოდიშებით უარი ვთქვი და უცბად იგზავნის სტატიას, რომელიც წავიკითხე და ისე აღფრთოვანდი, აი ნამდვილად ამან უნდა დაწეროს წინა სიტყვაობა და ეს გზადდებოდით თქვენი. და ძალიან აღტაცებული ვარებით რაც დააწერეთ და საერთოდ თქვენი სხვა ნაშრომითაც. ასე რომ ჩემს აზრით მართლაც გმირული საქმე გავაკეთეთ. ბოდიში რო თავს ვიქებ, მაგრამ მეგონი ეხა ამას მოვხდი და დღეში ვასწავლი. I want to say that I never knew that Dodona came so close to backing out. When I hear this, my heart sinks. I feel, oh, I'm glad I didn't know that. I would have been terrified to go on without Dodona. So thank you for sticking with it. Thanks a lot. Okay. ბატონი ლევანტინი მეშვილი გვეთქვის ალბათ ორ სიტყვას, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს ჯერეთი რა შედაბეჭდილება მოახდინა მასზე ამ თარგმანმა. ამას გარდა ნიჭიერი კაცი ხო ის არის, მისთან ლაპარაკის შემდეგაც ბევრი ასოციაცია აღგეძურება. რა ასოციაციები აღუძრა ამ თარგმანმა და რაგვარი ინსპირაციით შეუდგა წერას. ივლისში იყო რომ ივლისში როცა უკვე არდადეგები იწყება, თავთან განკავშირდა და შემოთავაზა ასეთ რამეს ხო არ გააკეთებია. არდადეგების პერიოდში ისეთი დატვირთული მაქვს წელი, რომ არდადეგების პერიოდში საერთოდ არაფერს ზედმეტს არ ვიღებ ხოლმე. უბრალოდ წმინდა დღეები მაქვს, რომ არაფერი არ უნდა გავაკარო სხვა. ну ძალიან აუცილებელი თუ არ არის კონფერენცია თუ არ არის იმას რაღაცა არაფერს არ ვიღებ და მაგრამ მithქვეს რომ ესეთი საქმეა მეთქი ახალი ინგლისური თარგმანი პოეტური თარგმანი არა ეს ზედმეტი არ არის ну ეს ამაზე არ შეიძლება არ დავთანხმდე ერთად ვთქვარ რომ დრო მაქვს ცოტა და დროს თუ მომცემ თანხმობა ну დროზე შევთანხმდით რომ ამ დროის სიცოცხლეს მომცემ და მე გამიგზავნა კიდეც ეს თარგმანი და ივროს მივდიოდი ოქსფორდში კონფერენციაზე თვითონ წამოგითხა მოხსენება პეტრიძე და რუსთაველი და ძალიან გამიმართლა იმიტომ რომ იქ ქონდა მე რუსთაველმა არ ქონდა კარგი თარგმანი პრინციპი მე თვითონ გავაკეთე რაღაც თარგმანები თვითონ გამოიშვა და წავიღებ მანამ ეს არა გამოიცემოდა ეს წიგნი ქალბატონი ლინის თარგმანები და ის ჩემ პრეზენტაციაში ზუსტად იმ თარგმნით ქონდა წარდგენა და მე მეკითხა რომ ისი თარგმანია ვეუბნებოდი ჯერ არ გამოცემულა და გამოვა შემოდგომაზე რუსთაველი რა მართლა ისეთი ავტორია ყოველ წელიწადს ვასწავლი სკოლაშიც ვასწავლი ქართულ ლიტერატურას და ყოველ წელს
რუსთაველი არ შეიძლება რაღაც ახალი არ მოხდეს, რაღაც ახალი ინტრიგა არ გაგიჩნდეს. კარგად გიგია რომ ეს ხანდახან ვაძეგლებთ ჩვენ პიროვნებას და მაგაზეგლებით კლავთ ხოლმე. რუსთაველი არ უნდა გააზრდო არაერთი შემთხვევაში. ისა სუბლიმური ამაღლებული მაგალითად ძალიან კლიმატიც არის, ძალიან საერო არის. არ ამგონია ეს რომ ვერი ყოფილა. ის სურათიც რა თუ ის მისი პორტრეტია იერუსალიმში, ის მოფიციკაცია არის საეროში საერო ტანსაცმელში. ასე რომ ძალიან რთული არის რუსთაველი. კიდურასაც სუბლიმურიც არის, ძალიან ამაღლებული, ამიტომ ძალიან საეროც და პრივოლურიც და რა ის კლიმატი და ყველაფერი. მისი გამოჭერა ძნელია, ჩასმა ჩარჩეს ძალიან ძნელია. რონახე ეს თარგმანი არის გაბედული ექსპერიმენტი, პოეტის ექსპერიმენტი. რუსთაველს აქვს სიტყვების თამაში, ვერუსტველი ხელობითა ვიქ საქმესა ამაგარი. ხელობა არის სიტყვების თამაში, არა? გახელებით და რუსულ გახელოვნები. აი, მე ვფიქრობ, პოეტს უნდა ეთარგმნოს ზუსტად რუსთაველი, იმიტომ რომ ეს გახელება ქალბატონ ვინსაც აქვს. ეს პოეტური გახელებითაც და ხელოვნებითაც ეს მანამ შესაძლოა გაართვა თავი. მართლაც რიტმი პოეზიაში არანაკლები მნიშვნელოვანია, მაგრამ იდეები გადმოცემული. მაიკოს ხელები როგორ წერო ლექსია. არ ვიცი, ჯერაც გუგუნი მაქვს თავში და რიტმია და მაგის რიტმით მე როწერო და რაღაცა გამორე აზრები მე მოდის. ასე რომ აი ეს რიტმის გადმოცემა არის 50%-ია მეტი კიდე პოეზიაში. რუსთაველი აქამდე ასე არის გადმოცემული და გადმოვიდა მაქსიმალურად დაახლოება და ინგლისურენოვანი აუდიტორია ბედნიერია რომ ესე თარგმანიც არსებობს და მაქსიმალურად შეუძლია მუსიკა გაიგოს რუსთაველს. ჩვენი მაგალითად რისმა გორდეზიანი ჩვენ გვეუბნებოდა ხოლმე კლასიკურ ფაკულტეტზე რომ არ ქართულად არ წაიკითხოთ ილიას და წაიკითხეთ გნედიჩის თარგმანი. გნედიჩის თარგმანს უფრო მოაქვსო ბერძნული. და მართლა ეს გნედიჩის თარგმანი გავს აი რაღაცა რიტმი უფრო გაგმოაქვს. უნგრული თარგმანისაც კი არის, უნგრელებმა რომ წამიკითხეს ილია და უნგრულად თითქმის ერთ-ერთზე იყო ჰომეროსთან. ქართული ასეთი არ არის პოეტური თარგმანი, რომ თვითონ ქართულს არ აქვს ამაღლება და დადებადება, ნახულები ასე გამოკვეთილი არ არის და არ გამოდის. აი ლიმიტს შეეცადა ქართული მაქსიმალურად დაახლოვებინა რუსთაველის სტიქია ინგლისურენოვანი აუდიტორიის. ეხლა რა თქმა უნდა ძალიან ძნელია რუსთაველი თარგმანი, იმიტომ რომ შეუძლებელიცაა. ისეთ სიტყვების თამაში, ერთ სიტყვების თამაში უკვე თქვი, სულ ათამაშებს ამ სიტყვებს. არ ვამბობ, მაგრამ ტაიჩი მიუქს მერანსა, მიუქს მიუგავს მერანსა, მიუქრის, სხვა ცნებებს ეპოტინება. მე ვამბობ, მართვითა ლომსა ზისაგან მასპერი ეზარდებოდა, მე ვიცი, ზარდ ყვითელია სპარსულად და ასუფიური რაღაც დოქტრინა რო ეს ლალი ყვითულება მზეშუზე. მეორე ეგეთი რაღაცა, რომელიც თარგმანი უბრალოდ შეუძლებელია. ამიტომ რა თქმა უნდა ყველა თარგმანი ამ ხრივ ნაკლული იქნება, მაგრამ თავარია როგორ დავაახლოვებ მაქსიმალურად, არა? მე იდიომებია საჭირო. რუსთაველი ხანდახან რაღაც სამბობს და ზუსტად ისე რომ თარგმნი ინგლისურად, შეიძლება ისე კარგი არ გამოდის, ამიტომ ინგლისური შესატყვისი უნდა მოუძებნო. აი მაგალითად, როცა ვაზირი სოკრატე ეუბნება ავთანდილს, რომ გზავერწავა თავის წინა. გადასარავი ანდაზა ჰერაკლიტური გამოთქმა, რა, გზავერწავა თავის წინა. არა, მიოწავა. წინ თუცავა იგივე გზა იქნება. ეს ინგლისურად ვიღებ არ გამოდიოდა ასე ზუსტად რომ სიტყვას ვიგადმოთარგმნა, კეთად, არა? ვინც აქ ასე man cannot outrun himself. საკუთარ თავს ვერ გაასწრებს. იგივე არსია გადმოცემული სხვანაირი იდიომი, სხვა სიტყვები. ასე რომ ასეთი ბევრი არის, ასეთი ოსტატური შერჩევები ამ თარგმანში და დიდი მიღწევა არის. ეს რომ პოეტს უნდა ეთარგმნოს, პოეტი და წერკიდეს რომ პოეზიაში პოეზიის თარგმნისას მეტოქე აქვს გარკვეული აზრით პოეტის ვისაც თარგმნის. და ახლა ეს გაბედული და ღირსეული მეტოქეობა ასე შეიძლება გაუწია იმმა თავის მე-12 საუკუნის სკოლიდან. ეხლა ჩემი პატარა რაღაც კორექტივები რაც შევიტანე იყო რომ ხანდახან რაღაც მომენტები ვიფიქრე რომ ქართულში ისეთი მნიშვნელოვანია ეს რომ არ შეიძლება ეს დაიკარგოს. აი ძალიან ვიბრძოლე რომ კიტრი დარჩენილიყო ამ წიგნში. იმიტომ რომ იქ არის მეიგივარ ვინ სოფელს არ ამოვყრე კიტრად ვერად ამოს ავთანდილი და იქ არ იყო კიტრი ნახსენები აზრები რომ კიტრია ვინ კიტრის ადგატრამე კიტრი უნდა იყოს rotten cucumber should be მაგრამ ეს კიტრი მეგონი დარჩენაკა ეს ჩემი დასახურებაა და ისე რომ მარტო სტატია კი არ არის არამედ კიტრი
დიდი მადლობა მინდა უთხრა ნატოს რომ მომცა საშუალება ამ პროექტში მონაწილეობის და ახლა როგორც მართლა გულით ვწერდი ამას და მილეს მადლობა რა თქმა უნდა ვინც რომ ეს დიდი საქმე იტვირხა და ცხოვრ აუდიტორიას მილიონობით აუდიტორიას მისცა გადასარევი თარგმანი შეხვედრის პროექტი. შემოგვეს რომ პროფესორი პირველად წიფურია, რომელიც მე ვახსენე წეგანა ის ორ სიტყვის გაიხსენებს ალბათ პირველ შეხვედრას იმთან, როგორ ირწმუნა მისი და როგორ მივიღეთ შემდეგის რაც მივიღეთ. ძალიან დიდი მადლობა მოგესალმებით ყველას. მართლა ალბათ ბედნიერებაა რომ არსებობს ახალი თარგმანი, რომ ამის მონაწილე ეხლა აქ არიან ჩვენს წინაშე. ვეფხისტყაოსანისა მე მინდა გავიხსენო რამდენიმე წლის წინ, 5-20 წლის წინ, არა? გია პირველად 5 წლის წინ იყო, როდესაც გია მოვიდა უნივერსიტეტში შეხვდით ერთმანეთს და თქვა რომ მას დაუკავშირდა არაჩვეულებრივი თარგმნელი, ბროდსკის მთარგმნელი, რომელსაც აქვს სურვილი რომ ჩამოვიდეს საქართველოში და თარგმნოს ქართული პოეზია. გიასთან ერთად იმ წუთას ეს ადვილად იყო შესაძლებელი. შედარებული ლიტერატურის ინსტიტუტში შეეძლო მოეწვია ქალბატონი ლინი და მართლაც თითქოს არანაირი რეალური წინააღმდეგობა არ შეხვედრია ამას, რომ ლინი ჩამოვიდა თბილისში გიასთან ერთად თარგმნა წიგნი, რომელიც აქ არის არა, ქართული პოეზიის ანთოლოგია. ვეფხისტყაოსნიდან დღემდე ეს არის ნამდვილად ძალიან სერიოზული შრომის ნაყოფი, რეალურად რომელიც ამ 3 თვის განმავლობაში ძირითადი ნაწილი მომზადდა, მაგრამ ასევე ჩაისახა ეს სურვილი, რომ წიგნი უნდა გაგრძელებულიყო, თანამშრომლობა უნდა გაგრძელებულიყო. ლინთან თანამშრომლობა ბევრმა ქართველმა პოეტმა და ავტორმა გააგრძელა. დათო ბარბაქაძემ თარგმნა მისი ლექსები ქართულად და გამოსცა. ლინმა თავის მხრივ თარგმნა დათო ბარბაქაძის ლექსები. გამოსცა ბოდიში დაწერა წინა სიტყვა. ზაზაბზიანიძის ლექსები თარგმნა გუსუნსულები წიგნად გამოიცა და ამაზონზე დღეს მე მგონი ქართული პოეტის სულ რამდენიმე წიგნი იყიდება დღეს ამაზონზე და მათ შორის დათო ბარბაქაძის წიგნი, როლინის თარგმანი და მათ შორის ზაზაბზიანიძის წიგნი. მაგრამ აი ამ ქართული ანთოლოგიის პროცესის გაგრძელება ის იყო, რომ ჩვენ ქალბატონ დოდონას ვთხოვეთ ამ წიგნისთვის წინა სიტყვების დაწერა, იმიტომ რომ ამერიკელი მკითხველისთვის უფრო ავტორიტეტულ მკვლევარს, რომელიც ამასთანავე ქართულ ლიტერატურაში მეორე მხრივ ასეთი დიდი ექსპერტია, ვერც ვინ აატრებდით და ქალბატონ დოდონამ წინა სიტყვა გამოსცა და უფრო მეტიც ის წიგნი ანთოლოგია ინდიანას უნივერსიტეტში ქალბატონ დოდონას აქტიური მონაწილეობით გამოიცა, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდით კიდევ ერთხელ, მაგრამ რაც შეეხება ვეფხისტყაოსნის თარგმნის იდეას, მინდა გითხრათ, რომ ერთ-ერთი ცოტა გამხელი ჯობია, ერთ-ერთი მე ვიყავი, რომელიც ვამბობდი, რომ არ ვიცი მზად ხართ, ეხლა თქვენ რო ამას შეეჭიდოთ და დაიწყოთ ამაზე ფიქრი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ამ ანთოლოგიაში ერთი ფრაგმენტი შევიდა, მაგრამ სად ერთი ფრაგმენტი და სად მთელი პოემა. მახსოვს ლინს ვეუბნებოდით, რომ მზად ხართ იმისთვის, რომ ვეფხისტყაოსნის თითოეულ სტროფზე, თითოეულ ტერმინზე ცალკე სტატიები იწერება სამეცნიერო და მზად ხართ იმისთვის, რომ მთელი ეს მასა გაიცნო და მთელი ამ ტექსტის ანალიზი ისე ჩატარდეს, რომ ინგლისურად ითარგმნოს და ლინმა მიპასუხა ისეთ სიტყვებით, რომელიც ჩემთვის იყო იმ წუთას ძალიან დამაჯერებელი. მან თქვა, რომ ამ კაცმა, შოთა რუსთაველმა დაწერა ლექსი, ლექსად დაწერა, ეს პოემა დაწერა და ჩემი მთავარი ამოცანა იქნება, რომ ინგლისურად აჟღერდეს ლექსი. და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ლექსი ნამდვილად აჟღერდა და მოუთმენლად ველოდები, როდესაც ლინი ახლა წაგვიკითხავს ამ ნაწყვეტებს თავის თარგმანიდან. თუ რა ამხელა შრომა ჰქონდა ამას, მე მიგვირდა ისიც, რომ ქალბატონი დოდონამ მართლაც დათანხმდა, რომ ყოფილიყო აი ამ მწკარედების ავტორი და რეალურად ეს არ არის მარტო მწკარედის მომზადება, ეს არის სამეცნიერო კონსულტაცია, ყველას ძალიან კარგად გვესმის და ისიც მახსოვს, როდესაც დათო ბარბაქაძე მოგნებდა, რომ აი ნატო დავითანხმე და ნატო მზად არის, რომ
რომ ამ წიგნის რეალურად დამფინანსებელი და მმართველი ამ პროცესის მენეჯერი ასე ვთქვათ და გამომცემელი ნატო იყოს, რომ დათო შენ ცხოვრების ამხელ პასუხისმგებლობას იღებ ხა შენ ჩვენც ყველანი ვინც საერთოდ ამ ისტორიაში გარეულები აღმოჩნდით. მე მგონი გავტენდოდამაც აღწერა თუ როგორი იყო ეს პასუხისმგებლობის გაცდა ამ შემთხვევაში, მაგრამ მე ჯერჯერობით გადავჭით, აი მე მაგრამ რაც თავარია ის რომ ლინი არ შეუშინდა ამ სერიოზულ გამოწვევას და რაც თავარია ის რომ მან როგორც პოეტმა ყველაზე გულწრფელად გადაწყვიტა რომ ეთარგმნა პოეზია. მე მგონი ეს არის ყველაზე დიდი ვთქვათ იმპულსი, რამაც ეს შედეგი მოქცა და ნამდვილად ძალიან სასიხარულოა. ყველას ერთად ულოცავ და პირველ რიგში ამ წიგნის გამორჩილებაში ჩართულ პირებს. კი როგორ არის? ძალიან შეიძლება ბელას იდეა კარგია და ერთი 3-4 შეიძლება მოვისმინოთ ინგლისურად ლინის მიერ წაკითხულს. არა, მე უბრალოდ ვიცით რამე დაგითხრათ. მე ვეფხისტყაოსანი სკოლაში რო წავიკითხე, მას მე წაკითხული არ მქონდა. ნუ რასაკვირველია ზოგიერთი სტროფები, რაც ყველა ქართველმა უნდა იცოდეს, გადამიკითხავს რაღაც გამოთქმები და ასე შემდეგ, მაგრამ აი პირველად მასზე მუშაობის დროს სიგრძეგადე რა გენიალური პოეტი იყო, რა ფანტასტიკურად დახვეწილი ფსიქოლოგიური დეტალები, რაღაცა განსაცვიფრებელი. აი ერთი რამ მინდა ეხლა მომივიდა უცბად თავში მილიონი რამ მოვდით ხოლმე თავში, მაგრამ მილიონი მაგალითი შემიძლია მოვიტანო, მაგრამ ეხლა უცბად ეს მომივიდა თავში. აი თარგმანი უყვება ავთანდილს, როგორ შეეცადა და გადაემალა ნესტან გარეჯელი და ასე შემდეგ და უყვება რომ არის აი მეფის სასახლეში იყო წვეულება და როგორ მივიდნენ იქ და ლაპარაკობს საჩუქრებზე, რომელიც მან და მისმა ქმარმა მიუტანა მეფეს და საჩუქრები, რომელიც მეფემ მას მისცა. ჩვენ მიმართვით მათ გვიბოძეს. აი განსხვავება მიმართვით და მათ გვიბოძეს. ეს ბოძება არის ზემოდან ქვემოთ ჟესტი და მირთმევა არის ქვემოდან ზემოთ. აი უბრალოდ რა ზუსტად აქვს ეს სიტყვები არჩეული. ანდა ჩემ წლოვანებას რომ მიაღწევს, მაშინ დააფასებთ ამ სტრიქონს. სიბერემ ჭირს, ჭირთა უფრო ძნელია. სიბერემ ჭირს, ისე როგორც რაღაც ამადმყოფობამ ჭირს. ეს რაღაცა ეხლა როგორ გეუბნებით ამას, ბურძგლები მაყრის ხელებზე. გარდა ამისა, მე იცით ერთი მაგალითი მინდა მოგიყვანოთ, გიას და ოქტომბერს მოსმენელი აქ ეს ბავშვი და მაპატიებენ გამეორებას. ძალიან იშვიათია ძველ ლიტერატურაში, ძალიან იშვიათი, რომ მწერალმა აღწეროს რაღაცა ვიზუალურად, აი ეს ვიზუალურად დეტალების დანახვა ძალიან იშვიათია ძველ ლიტერატურაში. აი ეს რაღაცა აღწერების ვიზუალური სიმძაფრე შემოიტანა ლიტერატურაში კინო. აი კინოს შემდეგ გახდა აი ეს 20-იან წლებში განსაკუთრებით ძალიან პირდაპირ აი შეგნებულად მწერლები, პოეტები განსაკუთრებით წერდნენ ისე, თითქოს ეს არის მათი აღწერილი რეალობა არის გადაღებული კამერით. და მე წავაწყდი ერთ სტრიქოს ვეფხისტყაოსანში, რომელიც არის ზუსტად აი კინემატოგრაფიული კადრი და იმასაც კი დაინახავთ კამერა სადაც დგას. შემომხვეოდნენ ჯალაბნი, ვითა ჩანსხდომნი ნავისა. ასეთი შედარება, ну, წაკითხული მაქვს ბევრი ევროპული ეპოსები. მე ასეთი შედარება კი და ხო შედარება, ვითა ჩანსხდომნი ნავისა არ მინახავ. აი წარმოიდგინეთ, ადამიანი წელს გულწასული, ტარიელს ხო ყოველ მეორე წუთში გული მისდის. წელს ტარიელი ფიცინებს და პირის და გული მისდის. ადამიანი წელს
მისი სხეული არის ისეთივე როგორც ნავი და მას გარშემო შემორტმული ყავს ჯალაბი და როგორც ნავში რო ადამიანი ჯდება და დაიხრება წინ რო ფეხი ასწვოს და ჩაჯდეს აი ესენი არიან მასზე მის გარშემო დახრილი აი მე ამას ვხედავ როგორც კინოკადრს რომელიც გადაღებულია კამერით ზემოდან შემომსხდოდა ძალიან უბრალოდ ზემოდან კი არა ქვემოდან ეს ტარელის კუთხით ზერის კუთხით არის დანახული ის არის როგორც ნამი და აი ჯალაბნი შემოხვევია მას თავდახრილი ვითო ჩავს ხტომი ნავის და ბევრი სხვა შედარებები ზუსტი ზნები გამოთქმები ეს არის აბსოლუტურად ფანტასტიკური მე ვიცი ახლა ვეფხისტყაოსნის კითხვა მოდაში არ არის მაგრამ დამიჯერეთ მიიღებთ უდიდეს სიამოვნებას ეს არის ერთ-ერთი უგენიალობესი Maybe we could ask the audience what episode they would like to hear. What section? I can read the whole thing if you want to stay. Okay. Not the prologue? Oh, yeah, okay. ახალი მოძებნის ალბათ. კი, დასაწყისი. გამოვიდა რაღაც თქვა სანავლინი მოძებნის კიდე თქვი თუ შეიძლება. ესე იგი გამბედაობასთან დაკავშირებით მინდა კომენტარი გავაკეთო, რომელიც სისულელესთან იყო, ასე ვთქვათ, წილნაყარი შემთხვევაში დავივარ. და მინდა თქვა რომ აი სამი ძირითადად ვიმუშავებ ხაგიას თავდახრით და დანარჩენ მამაკაცებთან ვიყავით ქალები და დიზაინერებიც ქალები არიან და მე ძალიან მიხარობდა ამ პროცესში სულ და აი ხატვარი ქალის ილუსტრაციაც კი მინდოდა ჩამესვა რაღაც მომენტში რომ ხაზი გამესვა რომ აი ქალებმა რამდენიმე შეგვიძლია ქალებს და მართლა ძალიან მე ხარ გონია რომ აი კაცები ვერ შეძლებდნენ და ჩვენ შევძლებთ და მინდა აი მოგიწოდოთ ახალგაზრდა გოგონებს რომლებიც ხართ რომ ასე იგი გაბედოთ ყველაფერი ბალი ესეც გააკეთოთ კაცი იმას ვერ გააკეთეთ ნამდვილად ხო მაგას ვამბობ ხო და ამიტომ მინდა რომ აი ვისაც ქალიშვილები ყავთ გოგონები რომ ყველაფერი უნდა გაბედოთ და ესე იგი არაფერი არ არის შეუძლებელი Yes, so before I begin, I want to say that when I first saw Levin, the phrase that immediately leapt to mind was rotten cucumber. Okay, so I will start. This is verse 1115, and it's Patman's plea to Avdandil. Do one thing of two. Please help me in my time of need as you might. If you can kill that man, please go and slay him secretly by night. You shall thereby save me and all my house from slaughter and from blight. When you return, I'll tell you the reason I'm crying, as is right. If not, load your asses tonight, make sure your packing is complete. Leave my neighborhood, flee in secret, don't tell anyone you meet. I suspect my sins will fill you too with woe, so let me repeat. If that knight goes to the palace, he will make me my children eat. Avdandil the proud, gifted with resolve, heard her desperate plea, and he arose and took a club to hand. How fair and bold was he! He said, to ignore this matter, remission on my part would be. Don't think any alive is his like. No one like him will you see. To Patman he said, give me a man as my instructor and guide. Let him show me the road, that's all.
I want no helper by my side. I can't see that man as a warrior equal to me in pride. What I do to him I'll tell you. Wait for me. Be calm. We're allied. The woman gave him a servant to make where he should go quite clear. Again she cried, only you can cool the fire that cost me dear. If you slay that knight to heal the pain that strikes my heart like a spear, he has my ring on his finger. I entreat you to bring it here. He passed through the city quickly, Oftendale of the perfect build. On the seashore stood a house of red-green stone, built by someone skilled. In the lower part, nice rooms, above terrace after terrace built, with balconies one above the other, with lovely objects filled. To that house was the sun-faced Oftendale, led by his servant guide. This is the place of him you seek, he says in a low voice aside. He shows him the house and says, you can see him on that terrace wide. If he is fast asleep, try not to awake him, the servant sighed. Oftendale saw the door of that luckless youth. There were 2 guards there. The knight stole in, passed them noiselessly. The guards stood without a care. He put a hand on each throat, cutting off breath. Neither did he spare. He struck head upon head in a bloody mingling of brain and hair. That youth lay alone in his chamber, and his heart was full of strife. Bloody-handed Oftendale entered, intent on taking his life. He gave him no time. He slew him at once. His emotions were rife. He laid hold of him, struck him to the ground, and stabbed him with his knife. ახლა მე მგონი დროული იქნება რომ ლალჯოხაძეს თხოვოთ ორი სიტყვა თქვას, იმიტომ რომ რამდენიმე ადამიანი კი მეგულება ასეთი ვინც ეს სრულად გაიგო, მაგრამ დავიწყოთ ლალით, იმიტომ რომ ხედავ პაატაჩხეიძეს, ხედავ ნინოს, ხედავ ოლივერს და ყველა მინდა რომ რაღაც თქვას. ქალბლან თქვენ დაგზავნით. დაგზავნით. Is it okay if I say sure. Thank really that I met Lynn, God and Jochadze, because I don't know, we had some kind of thread between us, Lynn and I. We somehow understood each other's emotions and everything. I want to say that Lynn is at her greatest while translating Rustaveli. And you know, there are very few people, poets, novelists, who are so great. And in those few people, Lynn is one of the greatest, because I could never, it was so incredible for me to think about it, how to do it. In 2 years' time, 2.5 years' time, she managed this great, very difficult job. And she really, dear, you were right, she entered Georgian history. She is a real Georgian. I know how she, while leaving Georgia, how she was all the time craving to stay here. You are with us always now, Lynn. You are real Georgian because you did such a great thing for us. You know, once she said, how could you not translate Rustaveli in its real rhyme? It is not Rustaveli. Any translation does not ring to me, she used to say. It is not Rustaveli is different. And really, all the poems that Lynn used to translate, it was ringing rhymes, you know, and she always thought about it, how it rings. And Rustaveli really rang for her, and God made her do it. And I really think that God's grace was with you. Without God's grace, you would never do it, Lynn. So I'm so thankful to him and to you that you made our treasure take it on the global arena. Thank you for that. You are really greatest.
greatest among those great writers. ნინო იყო ის პროფესორი მეგობრებო რომელთან ერთადაც ვინც უნდა ემუშავა და ესწავლებინა მხატვრული თარგმანი. ეხლა და ეს იყო ძალიან სასაცილო, იმიტომ რომ ნინო იყო მომზადებული უახლესი სამეცნიერო ლიტერატურით. ლინი როცა მოვიდა მეორე დღეს, მე ვთქარ რა მოხდა, მითხარ მოგეწონა თუ არა, როგორ წავა, მითხარ საზიზღარი წიგნებით ასწავლიან. კი არა ეს თქვენ ამერიკელებმა დაწერეს, საშინელება რაღაცა სამეცნიერო ენა, არაფერი მეეთანა, მე მინდა ცოცხალი თარგმანი ვასწავლო. აი ისე და მაშინ იწყებოდა სწორედ ვეფხისტყაოსანი თარგმნა და ამიტომ წერდა 4-სავეს. ჩვენ მივეცეთ მარჯორი ვორდროპი რაღაცები და ამ თარგმანს ეს 4-სავეს ჩამოწერდა თქვათ რამდენი შეეძლო დაფაზე და მე ამას არჩევდნენ სტუდენტებთან ერთად. ამიტომ ნინოს ბევრი აქვს მოსაგონარი. So I'd like to I just remembered the first time we met, and we met, as you may remember, in class together with students. And I remember at that time you had already translated a couple of lines, and I thought you said that you were going to translate it, but it was difficult to believe that you were really going to do that through it and complete it, really. And so it was really unbelievable when I heard that you just finished it, and it was really all amazed, and it was great pleasure that you gave new life to Vepxistqaosani, so that's really made it available to broader readership. So that's really something we all like, and some of my students remember you very well, and I'd like to thank you for writing, especially as pieces of literature for the students, which have been translated many times, so you have many translations. I mean, some of your texts have been translated really many times by the students. Like Hanging Man, motivated by Ilyas story. That's Sakhtrobelaze, yeah. Professor Pata Chheli. Იცით, თარგმნელი ინგლისურიდან ქართულად. მე ცოტა ლინკოფინის პოეზიას მე გავეცანი კია ჯოხაძის თარგმანებით, მე ინგლისურად წავიკითხე. ეს შესანიშნავი პოეტია და შეუძლებელია მას არ გაეკეთებინა კარგად, რასაც აკეთებდა, მაგრამ რუსთაველი და ვეფხისტყაოსანი ეხლა რომ მომივიდა მოწვევა და ასრულდა ეს და რაღაცა მოდიოდი ის დიდი მღელვარებით, იმიტომ რომ იქ ცოტა რაღაცის ცოტა ის შეცდომა გაპარული რომ 16 წლიანი შაირით არის თარგმნილი. ეს არის გარითმული ლექსით თარგმნილი და ეს არის ინგლისური ლექსით თარგმნილი. მაგრამ აი ეხლა რომ მოვისმინე რატომღაც უცებ შეშმაკი შემიждდა და მომინდომე მაინც და მაინც ტრილერული და ეს სისხლის მსმელი ნაწილის მოსმენა ქართულად, იმიტომ რომ რაღაცა მინდოდა რომ წარმომედგინა რაღაცა სურათი, ქალბატონი დოდონა აზგზის პარტალია ვეფხისტყაოსანში ძალიან ბევრია ისეთი ადგილი, რომ შეგონია რომ ამას აი პირდაპირ უყურებ რაღაც კინოკადრივით და ესე აღიქვავ ამას მართლაც ისეთი შთამბეჭდავი კადრებია წიგნში და აი ეს რომ მოვისმინე ახლა მე ჯერა რომ მთლიანად რომ წავიკითხავ თარგმანს ჩემი კმაყოფილება იქნება უსაზღვრო. თქვენ კარგად იცით ახალგაზრდებას და ყველა კარგად იცით რომ ფრანგები პოეზიას არ თარგმნიან, ისინი პროზად თარგმნიან პოეზიას. საქართველოშიც გვაქვს ასეთი მაგალითები, რომ თქვათ ვისამიანი პროზად გადმოვიტანეთან და ოდისია პროზად ითარგმნა შესანიშნავად და ვისამიანი შესანიშნავი თარგმანია. იცით, მაგრამ არის ნიმუშები ქართულად თარგმნილი ბრწყინვალე პოეზიისა, ინგლისური იქნება ეს, ფრანგული თუ გერმანული. ეხლა ჩვენ გვაქვს უკვე ქართული პოეზიის ბრწყინვალე ნიმუში თარგმნილი ინგლისურად, მე ამაში ეკრემეპარება, რისთვისაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ქალბატონი პროფის და გამოვთქვა ჩემი ძალიან დიდი კმაყოფილება ამ შესანიშნავი და ამ დიდი ფაქტის გამო. მადლობთ. All
So, excuse me, but I wanted to say one thing about that. You've mentioned one of the key things which I didn't mention before, this ability to set a scene. And the only comparison I can think of is Shakespeare. So Roosevelt, I think of the beginning of Macbeth, when it describes the castle and the birds are flying and the banners are going and the trees. And he describes that in the days before movies so that you actually see it. And I feel the same way about Roosevelt. There's scene after scene after scene, beautifully described, and always the story and with a hook. So when I was in London, I laid down a challenge that I also do screenwriting, and I would like to have a movie made of The Knight in the Panther Skin. And I would come here and stay for as many years as it took, 2 years maybe, to make this film and get Roosevelt's wonderful narrative across to everybody. And right after my talk, a producer and a director came forward and gave me their cards, so maybe we will do it. ბატონი ოლივერ რაისნერი, რომელიც შესანიშნავად ლაპარაკობს ქართულად, მაგრამ მე არა ვარ დარწმუნებული. ქართულად იტყვით? დიახ. რატომაც არა? ოკეი. აბა დიდი მადლობა. მე ვიცი რომ გერმანულში ხო ჩვენ არ საუბრობთ თარგმანზე, თუ პოეზიაზე, ლექსებზე არ საუბრობთ. ჩვენ ნაცაკ გვაქვს ნახდიხტუნგი, რომ გადალექსება. შეიძლება ზუსტად ეს არის რომ აი ეს ამ ლექსის ან პოემის მთავარი რომ გადათანილი არის სხვა ენაზე, ენის სამყაროში და ძალიან დიდი ინტერესით წავიკითხავ აი თქვენ ინგლისურ გადალექსებას და კიდევ ხელახლა მეც აი უნდა წავიკითხო ვეფხისტყაოსანი, იმიტომ მეც დაწმუნებული ვარ რომ ყოველ ასაკში რაცა სხვა ხედავ ამ პოემაშიც. და მე ისტორიკოსი ვარ და ისტორიულად ვუყურებ ამაზე, როგორ ამართლა ეს რუსთაველმა თავის პოემაში თამარის მეფობა. და დიდი მადლობა. So one thing I wanted to say about that, it was very exciting to me. There's a man, Aladdin Mahmoud, who has been here in Tbilisi. He's a scholar. He's from Egypt. And he and the Literature Club of the American University in Cairo have invited me to come in the spring. And Aladdin Mahmoud, just today, I got his letter that he asked me for permission to translate the Georgian anthology. He doesn't read Georgian, but he reads English, and so he's going to translate the whole of the Georgian anthology into Arabic. So I'm very excited about that. It seems to me that here is two possibilities of translation of Roosevelt's poem, according to musical stream, which penetrates the whole poem, and according to metaphorical senses arising in this stream. And I think the translator should change these ways and should choose one of them. And your choice is right, it seems to me, because you, in your translation, a musical stream dominates upon the metaphorical sense of poem, but it doesn't mean that metaphorical sense is not important for you. It's also important, but musical stream is mainstream, which is responsible for realizing these meanings. And so is this in Roosevelt's poem also. In Roosevelt's poem, musical stream is first dominating plaster of this poem, and on this wave of this musical poetry arises this metaphorical senses of the poem. So I think that your choice is right. Okay. To articulate the exactly musical stream, but not the metaphorical sense. I would like, first of all, to disagree with your premise. It's like somebody saying when you choose a partner in marriage, you have to choose whether you choose your heart or your head. But in marriage, you have to choose both. And I haven't emphasized it here, but as a poet who doesn't pay attention to metaphor is no poet at all. So I pay great attention. It doesn't exist one
and just go for the music. Donald Hall has a theory about writing poetry, which I think also applies to translation, and he distinguishes three elements: milk tongue, goat foot, and twin bird. And milk tongue is the sound that the word makes in your mouth. It's how it feels, how it tastes. That's very important. A goat foot is the rhythm. So how it dances, how you feel the beat. And twin bird is the idea or the metaphor expressing ideas so that you have the bird flying over a garden and the shadow of the bird, and you get both the bird and the shadow. So if I gave you the impression that I wasn't absolutely paying attention to metaphor, that would be a mistake. Yes, I agree with you, but I want to say that to see, it seems to me that driving wheel of your translation is musical stream, but not the metaphors and not the visual. So I believe the donor may have something to say for that tomorrow. First motive of your translation, in my opinion, my subjective opinion. All I can say is that when I was translating, again, it wasn't one despite the other. Of course, to me, you have the music as the background, but the focus was on getting the metaphor and not sacrificing the story, not sacrificing the metaphor, and not sacrificing the music. So I hope that they're all there. And one thing that happened once in a while, which I really appreciated, as Levan said, there are many subtleties in Georgian that I couldn't get. But there are also a few subtleties in English that Rustaveli didn't have. So I also tried to do that. Well, it's been a surprise for me and for everybody who's been waiting for this translation. And I'll be talking from my experience because at my university we've been having a discussion about the translation of this poem and general Georgian literature and the lack of good translations in order for Georgian literature to access Western literary tradition. And basically, I think this is the great chance for us to expose English-speaking world to the great classic and to kind of for discussion to become alive and to give life to this great Georgian tradition. And yeah, I hope it's going to work out. Thank you. Thank you. მე მგონია ყველაფერი თქვა, ხო? ძალიან ხო არ დაიღალეთ. მე მინდა რომ კიდე კალხასეც დავსვიდეთ ერთმანეთს და მინდა წაგიკითხო ბლინის ერთი ლექსი. ნუ ჩემ თარგმანებელ მოწონს ეს ლექსი, ამას ქვია მაცივრის თხოვნა. გამეორო სათაური. მაცივრის თხოვნა ქვია. დამიკაკუნე ამ შემხსენ კარი. დავსარეები სრულად პირწმინდად. კერძ მედლებივით მაბნევდნენ ფურცლებს სავსე რომ ვიყო მე ის მინდა დამბანგე ისე ხილის სურნელით ან გამაბრუე ნივრიან ლორით თორემ ნამდვილი რაც შემრჩენია კაც მიწერილი სიტყვა ორი ცარი ელია ნურას დატოვებ მე კვლავ ვოცნებობ დაართვლებ წუთით ყველა თაროზე ემთოს სინათლე და გოსტნეულის ღვიოდეს ხუთი თოთო სალათა ბუდობდეს ჩემში უშენოდ რომ არ მომედოს ფიტრი რომ ნიახური ადვოკატს გავდეს გულმაგარ მოწმეს მოგავდეს კიტრი კარგი იქნება კვერცხი რომ ჩემში ყვირტობდეს მსგავსად ყვავილის მკრთალის ცისფერ პლასტმასის შეზნექილ ბაგას ყველა პეიზაჟი ეფინოს მთვარის კარაქის ორი შეყრა მავსებდეს შემირგებულ ციეს ძვირსა თუ მდარეს ისევე როგორც ორი მანქანა ჩული კომფორტით ავსებდეს პარეკს საყინულეში ხორცია ახალი ლექსის დასაწყისია მას ნურას მკითხავს სურსათზე წადი იყიდე ნაღდათ ვალით ნისია ეს წიგნი ჩვენს მაგაზიაში 45 ლარი და იყიდე